დღეისთვის ჩვენს მიერ დაზუსტებული დაახლოებით 54 სახლამდეა, მეტი არ არის, დანარჩენს ინფრასტრუქტურის სამინისტრო ქართულ ჯგუფთან ერთად დაადგენს და სამუშაოებს შეუდექით დღეს. კუშინ დავიწყეთ მასალის გადმოზიდვა და აღნიშნულ სახლებზე იქნება ერთდროულად სამუშაოები დაწყებული. რამდენ ხანს გაგრძელდება ზუსტად, ამას ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ზუსტად სიები არ არის დაზუსტებული. რა სახის სამუშაოები იქნება ჩატარებული? ჩატარებული იქნება სახურავთან მიმართებაში, თუ რამე არის სამუშაო ჩასატარებელი. შენობაში არაში. ჩვენ ახლა ვმუშაობთ გურჯაანში, აღწერეთ თელავი, საგარეჯო და ლაგოდეხი. ლაგოდეხში 12 სახლი აღწერილი, საგარეჯოში 5, 27 სახლის სია იყო თელავში, მაგრამ 17 სახლამდე ჩამოვიდა, იმიტომ რომ კომპენსაცია აქვს მიღებული ზოგიერთებს, ზოგიერთი კიდე დახურულია, რატომ მოხდა სიაში, არ ვიცი. და რაც შეეხება გურჯაანში არის ცოტა ისეთი არეული სია. დღეისთვის გურჯაანში არის 20 სახლი აღწერილი და გასულია უკვე მასალა და დაიწყეს მუშაობა. რა თანხა არის გამოყოფილი ამის შესახებ შეგიძლიათ? ვერ გეტყვით. თანხა იმის დამიხედვით რამდენი სახლი იქნება. დაახლოებით საშუალო სახლი ალბათ დაждდება 4-დან 5000 ლარამდე. გააჩნია რა ფართია, ვერ გეტყვით.